წერდა ილია 1897 წლის 31 დეკემბერს. Რა მოულოცოთ ჩვენ თავს, ქართველებო? ჩვენთვის ღმერთს არა დაუშურები არა. მიწაწყალი იმისთანა გვაქვს, რომ რა გინდა სულო და გულო, ოღონდ ხელი გაანძრიე. Გაისარჯე, იმხნევე, მუცელსა და გულთათქმას ბატონად ნუ გაიხდი. იცოდე დღეს მძლე თამძლეა, გარჯა, შრომა და ნაშრომის გაფრთხილება. Რა სისხლის ღვრა არ გამოგვივლია და ყველას გაუძელი. Ამ შეგვაძლებინა. Man რომ ვიცოდით იმ დროს რა უნდა და ვაჟკაცობა უნდა და ვაჟკაცები ვიყავით. ხმალი უნდა და ხმელის ჭედვა ვიცოდით. ეხლა ცომია. ხოლო სისხლის ღურისა კი არა, უფლის ღურისა. ხმლიანმა მტერმა ვერ დაგვათმობინა, ვერ წაგვართვა ჩვენი მიწაწყალი. შრომით და გარჯით, ცოდნით და ხერხით მოსული კი თან გაგვიტანს, ფეხქვეშიდან მიწას გამოგვაცლის, სახელს გაგვიქრობს და ჩვენს მშვენიერ ქვეყანას, როგორც უპატრონო საყდარს, სხვანი გაებს. ვერავინ გაუძლებს თუ შრომა და გარჯა, ცოდნა და ხერხი წინ არ მოვაგებეთ, წინ არ დავახვედრეთ. ვართ კი ყველა მისთვის მზად. რა გითხრათ? რიდი გადახრათ? Saguramos sahli ilia.